მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიგი და დღეს გადავიღებთ Schoolboy Runaways ისევ. დამაცადეთ ძმაო, ხო, გაგიყვან სახლიდან. და ხო, ისევ გავქრი ორჯერ, მაგრამ ისევ დავბრუნდი. ტყუილად არ გავამქრალ ვარ, ეხლა უკვე დაიდება ისევ ვიდეოები. აღარ გავქრები ხოლმე, მე როგორც მჩვევია ხოლმე, მაგრამ ტყუილად არ გავქრები ხოლმე. ხო, მაცადე ლაპარაკი. ხო, წინა ვიდეოებიდან მოგმატა ბევრი გამომწერები მოგმატა, ლაიქებიც მქონდა, ნახვა-ხვებიც მქონდა და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით და გთხოვთ ისევ რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გაააქტიუროთ ჯარის ღილაკი, რათა არ გამორჩეთ ჩემი მომდევნო ვიდეოები და პირველი იყოთ მათზე. ეხლა კი წავედით და ეს ბიჭი გავიყვანოთ სახლიდან, თორე დაიღალა უკვე. მოდი, წავედით, აბა. ხო, let's go. ეს გადავახვიოთ. ავხვიოთ, კაცინები არ გვინდა. და დაგიბრუნდით მე მეგობრებო ისევ. კაი ძმაო, რას აუ ეს ის რაღაცა ისევ მეგობრებო, ბაგავს. რატომღაც ეს რაღაც ჩანდა არ ვიცი რა ხდება. ხო და ეს რა ხდება აქ? ხო, რა ხდება კი ეს კომპიუტერი კაცო. ხო, ამა ხო წაიღო ამ კაცმა ტვინი კაცო. გავიღოთ აქ რაღაცები. ისევ ნახოთ, არაფერი არ არის, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. არაფერი არ არის. წავედით რა. ჩვენით უნდა ვიშოვოთ მეგობრებო ჩვენით. წავედით. აუ კაცო, რას ყვირის ეს ვინ არის ბიჭო ეს? მამას ახშენდა ვაფშე როგორ უძლებს. ისია რა ეს? წავედით. რაღაცები აქ ვისწავლე მე. ეს რა საჩუქარია? 25 საჩუქარი უნდა შევაგროვოთ? ვაიმე ესა. ანუ ხალხო, იქ ვიცოდი რომ აქ უნდა იყოს ტილო წესი და ტილო აქ არ დევს და ანუ ეს როგორც ვიცოდი ტილო უნდა მანდ იყოს ეს რანდომ ადგილებზე შეიძლება ეს ტილოც, როგორც სხვა ნივთები, არ ვიცი, ნახოთ. იქ რაფერს ვერ ვიღებთ. ეს ავიღოთ ისევ. ჩავყაროთ ისევ აქ. ავკეტოთ. აქ არაფერი. აუ, აუ, ეს როგორ რაღაც ბაგავს. და რა არის კაცო რა ბაგავს? აქ რაღაც უნდა დავწეროთ ალბათ, მაგრამ ანუ რაღაც გვინდა მაგისთვის, ალბათ უნდა გავწმინდოთ, კი. ვახ, მეგობრებო, აქ არაფერი არ არის. ვახ, მოდი აბა ძიძა გავიყვანოთ გარეთ. იქნება რამე ვნახოთ. ჩვენ საბაზნოში აქ დავიმალოთ უცებ. ვახ, ვახ. მე ეხა ამ ქალმა არ დაგვინახოს, თორე I'm coming კი არა და ჩვენ წავალთ. ჩვენ ოთახში ჩავკეტავენ ისევ და გვცემენ. ვაიმე! ჩემი კარი არ დამიკეტია. ეს დავკეტოთ. სად წავიდაო? ჩვენზე ამბობს. არაფერი დედა აუ გვიპოვა. ოი, ოი მეგობრებო. ხო, კაი, კარგი რა, აი მოსამსახურედ ყავარ სახლში, რო შენი შვილი ვარ თუ სამსახური მართლა რა. ნახე, ნახე, ეხლა გავწმინდო აქ ყველაფერი. აუ ეს კიდე როგორ ბაგავს რაღაცა. ეს თუ არ გავასწორე უკვე აღარ შეიძლება. გავწმინდე ყველაფერი, აჰა, ესეც გავწმინდოთ. აუ, ესეც თუ არ გავწმინდი, არ იზავს არაფერს. აჰა, რაღა გინდა შენ მეტი. გავწმინდე ყველაფერი. აჰა, კიდე გავწმინდე. ავი, არაფერი აღარ არის, სადაც გავწმინდო. გამიშვი. იშველეთ. რა ხდება? ყველაფერი გავწმინდე კაცო, გიჟია კაცო ეს. გაბაგა რაღაცა. აა ეს თუ ეს იყო გასაწმენდი. Good job. Go to your room. I'll come check on you later. მე რა გინდა რა? 1000 რეკლამების შემდეგ დავბრუნდი ისევ და ეს რაღაც ისევ ბაგავს. ვახ, ეს რა უბედურებაა. წავედით რა, ეს კარები დავყულოთ კიდე და დედა გავიყვანოთ ისევ გარეთ. მეორე მცდელობა უკვე იმის. წავედით, წავედით. და გადი, დედა გარეთ აქ. არაფერს არ ვაშავებ კაცო მე აქ. მე რაღაც ვიჭამოთ ალბათ რაღაც. ვაიმე. არაფერი. წავიდით, წავიდით. რაღაცები კიდე გამოვიღოთ აქ. არაფერი, არაფერი. ვახ, ვახ. შიდ სახლში ძმა. ჩვენ აქ არაფერი ვსწავლობ, ვსწავლობ, ვსწავლობთ. Looks like no one's here. Wait. ვსწავლობთ. დედა აქ არაფერს არ შვებით. Is it just me or who ate all the აუ! Olivier salad? ეს ვიჭამა ეს რაღაც სალათი თუ რაღაცო. დედა მე ვსწავლობ. That's how you do your homework. დედა ვსწავლობ კაცო მე რა უნდა ამ ქალს? Take the broom and go sweep the snow. ვსწავლობდი არა და. წინ მქონდა ხელში და ეხლა მეტი რაღა გინდა. ვახ. არა რა, გიჟები არიან ეს ოჯახი კაცო რა. რა უბედურებაა, სანამ ხელა იზო, მოდი რაღაცები დავთვალებდოთ აქ. მოცება. რა უცუგო? ვეღარ ვზრდ ხო ამა. შენ დღეები აქ ე? ე, რაღაცა აქ შენ. თოფი ბიჭო, რაღაცა აქ შენ. რა თოფი აქვო ძმა, რაღაცა შენ მთა აქ. მაგ ვოჭვინე ეგ რაღაცა ავაცალოთ, მაგრამ როგორ უნდა ავაცალოთ? მივხვდი. აბა ხორცი უნდა აუდოთ. როგორც თამაშებში ხო მე წესით. მსგავს თამაშებში. აბა თუ ეგ ხორცი სად ვიშოვოთ? ალბათ სამზარეულოში ქონია ხორცი? ხორცი? Now get to your books. და ხორცი. მაგ. ისევ 10000 რეკლამის შემდეგ დავბრუნდი. ვახ, რა ვქნათ? დედა უნდა ისევ გავიყვანოთ მეგობრებო გარეთ, მაგრამ ის რაღაც არ უნდა გვეჭამა რა. გაგით ეხლა მაგას აღარ ვუჭამთ. მგონი კარები დახურული მაქვს, დიახ, კარები დახურული გვაქვს, ანუ არაფერს არ გვეტყვის ეს დედა. წადი. და ხო, კიდე ერთი რაღაც გავიგე, რომ თურმე 18 ანუ გავაზარებენ 18 ჯერ, ეს ქალი გაიქცევა სახლიდან თუ რაღაცას იზამს. ხო და აქ არაფერს ვერ ავიღებთ. ოპა! აჰ, რაღაც ჭამე. დამერხა. დამერხა. ე, ხორცი. ავიღოთ, ოპა. შედი, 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 შედი. ხორცი ავიღეთ მეგობრებო. ეგ არის. ხორცი ავიღეთ. მგონი კარებები დავხურეთ. ღია არაფერი არ დაგვიტოვია. დედამ არაფერი თქვა? შემოვიდა უკვე თუ გარეთ ხო არ არის? Well, come on. Gotta go water the Christmas tree. კი, კი, არაფერი არ გვთქვია. აქ თავის ოთახში კი არა და თავისი სამზარეულოშია. ვახ! რა გაგვინახა ბიჭო ამ ქალმა. ვახ, ეხლა დავცადოთ მე მეგობრებო ეს. ახლა ვცადოთ ეს. ვახ, მეგობრებო. ნორმალი იყოს, მოდი იზიზე არ დავაყენოთ ჩვენ. მოდი იზი ვცადოთ? ვახ, არა, ჩელენჯი არა ძმა. ნორმალს ვერ გავდივარ. კაი, მოდი, არა, იზიზე. მოდი ნორმალი დავიაროთ ჯერ ჯობია რა. ღამე არ გვინდა ძმა დილა იყოს რაც. არა, ღამე არ გვინდა. წავედით. Let's go. ამი ძალიან უნდა გარეთ გასვლა. წავედით. წავედით. I can't do what I don't like. I want to live freely. ხო, ეს კიდევ ცოტა აქ რაღაცები შეიძლება იყოს, არა. როგორც ყოველთვის, არაფერი არ გვაქვს. ვახ. დედას რაღაცები, აი მოვუპარეთ რაღაცები, მაგრამ იქ რანაირად დაგვინახა გარეთ რო გავედით კაცო. შესული არ იყო ეს ქალი. არ ვიცი, წავედით ახლა მეგობრებო, ისევ რაღაცა მოვპაროთ ამ ქალს. არა, მოდი ჯერ აი ისე მოვპაროთ. ჯერ აქ ვნახოთ ერთი აქ რა ხდება. დავხუროთ ეს კარები. აი აი მეგობრებო, ისტილო. რო ვიძახოდით? ვიძახოდი. შემოდით ეხა, ეს ავიღოთ, გავრიცხოთ. დაიხურეს მანკარები. ეხა იქ ეს ამის ხმა არ გაიგოს, რო დაგვერხა ჩვენ. აქ შუქი ჩავაქროთ მაინც. აღარ ამოვდივარ ძმა. რა დავშნი? ამოვედით. შუქი ჩავაქროთ. Is the noise coming from the bathroom? გვახ. I need to get back to my room quickly. ჩემ სახლში წავიდე მალეო. I hope I don't get caught. I hope I don't get caught. ვახ. Well, ვახ, ეხა არ დაგვინახოს ამ ქალმა. არაფერს არ შვებით აქ. Where did the washing powder go? Oh, you pesky bugger! Diana, come here! Our son has disappeared! ვახ, დაგვინახა, აუ რა დრო შემოვიდა. კიდე ავიღებ. აუ, რას გაკეთებინებს ნახე. You'll be cleaning the toilet. ანუ ხარია ე. დავრცინე. მე როგორ უნდა გავაკეთო ეს? აი ეს. გიჟი არა ეს ქალი რა, სუფთა. ნახე რას მაგააკეთებინებს. Such a good job. You should always clean the toilet since you're doing so well. ზოგ რაღაცა არის. ისევ 10,000 რეკლამი შემიძლია დავბრუნდი და ეს ტილო შეგვრჩა. და მე ხა ერთი იდეა მაქვს. მაგას განვახორციელებ მეგობრებო აქ. მე მგონი ეს აქ უნდა გავლეთ. Dear, I'll need a special grease remover here. აა, ხსნარი გვინდაო. ვაიმე. ეგ ხსნარი არ ვიცი მეგობრებო სად დევს. ვახ. აი რომ დედა გავიყვანოთ ისევ გარეთ. I'm coming. დავალოთ ჩვენ აქ. ის გაცვემხილდება ჩვენი დედამ. და ხონდის. ჩვენ აქ ეხლა უცებ ავიღებთ რაღაცებს. არა, ეს ხორცი, ხორცი მთავარი რაც არის. ავიღოთ. ისევ აქ კიდევ სხვათა შორის. აქ არაფერი. ვახ, ვახ. Ooh, a terrible მოდი, სტოპ. shift. Just terrible. მოდი, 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 გადავრჩით. მეგობრებო, გადავრჩით, გადავრჩით. ამ ქალის არაფერი არ გვიქნია. I'm just checking. არაფერი არ გვიქნია, ეგ არის. ვერაფერი ვერ გვითხრა. უფ, მეგობრებო. ხორციც გვაქვს, ეგ არის. რაც მთავარია, ტილოც გვაქვს ეს რაღაც. ეხლა მეგობრებო კიდევ უნდა გავიყვანოთ ეს დედა ჩვენ სახლიდან რა. რომ ანუ ეს ავიღოთ ხსნარი, შეიძლება მანდ იყოს, იმიტომ რომ ის მამასთან ვერ შევდივართ ჯერ. იმიტომ რომ ეგრევე იქ დგას და შეიძლება რაღაცა კი არა დაგვიჭერს. Wait a minute. მიდი, მიდი, ერთი წუთით, მიდი. მე ზუსტად ერთი წუთი მჭირდება, რომ რაღაცა არ გაცალო კიდე. წავიდა. აქ არაფერი. არაფერი, არაფერი. აქ არა. ვახ. რა და Bosses like that anyway. ვახ. დედა მოდის. Stop. You! არაფერი. არა, დაგვიჭირა. Take the broom and go sweep the snow. დაგვინახა. მხოლოდ ერთი შესვლაღა გვინდა დედას კი არა სამზარეულოში და იქნება უნდა დავჩეკოთ მანდაურობა, იქნება რაღაც ვიპოვოთ. ნახოთ, ნახოთ. გავწვინოთ აქ თორე ბოლომდე თუ აქ არ მოსვათ არაფერი დედა არ შეგვიშვებს ჩვენ ოთახში და არ გაგვაგრძელებინებს სახლიდან გაქცევას. You'll be sweeping sidewalks your whole life. იქნება შეგეცოდო და ეხლა გამიშვა. ნახე რა კაი მანქანა. ის რა მანქანით გაქცევა რო რამე არ შეგვიძლია? მაგასაც გავარკვევ, ვნახოთ აბა. You mess up again. თუ ჩვენ გვინდა რომ მანქანით გავიქცეთ, Very bad. მამასთან უნდა შევიდეთ. და დავბრუნდი ისევ მე რეკლამისგან და ანუ მანქანაში რო ჩავჯდეთ და წავიდეთ რა. ჩვენ გვინდა გასაღები. გასაღები სავარაუდოდ იქნება მამას ოთახში. მაგრამ მანდ ვერ შევარჩიეთ. მოდი ისევ დავაზაროვნოთ აქ. Gonna lose it. Where are you going again? და ვნახოთ კიდე რეებია აქ სამზარეულოში თუ არა და სულ საფათ გავიდა მალე მალე მალე. აქ რაღაცები დავჩეკოთ. რაღაც გავტეხე. უფსო. კაი, სამზარეულოში მეგობრებო არაფერი არ გვაქვს. მგონი. Who passes like that anyway? არა, ჯერ დედა გონი არ შემოსულა ხო ჯერ? აი ეხლა მოდის. Well, was someone here? სად არის თუ რაღაც თქვა? What is ვახ. this broken glass on the floor? Ah! რაღაც open door? სად დავტოვე კაცო მე ღია, არაფერი დამიტოვია. What did I tell you? Do your homework. ვსწავლობ მე. How many გიჟები times არიან do I have მეგობრებო to ეს ოჯახი repeat? რა. ვსწავლობდი მეგობრებო არა და. ვა. ისევ ვერ გავიქცეთ მე მეგობრებო სახლიდან. ამ ვიდეოს მეგობრებო მე აქ მოვრჩები, შემდეგ ვიდეო დაიდება მალე, აღარ გავქრები და მოდი ახლა მეგობრებო შევწყვიტო ჩემი სახლიდან გაქცევა და შემდეგ ვიდეოში გაგაქცევ ორჯერ სახლიდან. და მეგობრებო ეხლა დაგეშვიდობებით მე აქ. მომავალ შეხვედრამდე.